ჩვენ საშუალება ქონა წლების განმავლობაში სხვადასხვა სპექტაკლები გვეჩვენებინა ბრიტანეთიდან, მაგრამ ის მიმართულება, რაც წელს ყველაზე მეტად გამტკიცდა, ან რაც ავიღეთ, არის, ვფიქრობთ, მომავალი ძალიან ბევრი კარგი ამბის, დიდი გზების დასაწყისი. რეზონს აქვს დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ერთიანად ბევრ რამეს გვაძლევს. ახლა მაგალითად დავით აღმაშენებლის მონეტიდან დაწყებული, დამთავრებული ყველა იმ მოვლენით, რაც თბილისშია, ბათუმშია, ეს არის არამარტო ქვეყნის პროპაგანდა, როგორც ყველაზე ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეული ქვეყნის თავისი ღირებულებებით და თავის კულტურული ხარისხით, არამედ იმ ისტორიული კავშირის, როგორც ამ ქვეყანასთან გვაქვს.